მოგესალმებით, დღეს ვიმყოფებით სოფელ ალავერდში, გიორგი მალვენიშვილის ვენახში. ფერმერი უკვე 4 წელია სრული სქემით თანამშრომლობს ბარაქასთან. ამ კონკრეტულ ფართობზე ჩვენ ჩავატარეთ ნიადაგის ანალიზის, რის შედეგადაც აღმოჩნდა ორი პრობლემა: მაღალი pH-ი და კალიუმის დეფიციტი. სწორედ ამიტომ სასუქის შეტანისას ჩვენ შევარჩიეთ ელექსირ ზორკას პრემიუმ ხაზის სასუქი ნუტრივეგი NPK 10 10 20. მის შემადგენლობაში შედის მაკროელემენტები აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, მაგნიუმი, გოგირდი და მიკროელემენტები ბორი და თუთია. როგორც უკვე ვიცით, კალიუმი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტია ვაზისთვის. მისი შემადგენლობა კი ნუტრივეგში ორჯერ მეტია აზოტსა და ფოსფორზე, რის გამოც ეს ფორმულაცია კარგად მუშაობს ისეთ კულტურებში, რომელსაც აქვს დიდი მოთხოვნილება ამ ელემენტზე. ნუტრივეგს გამოარჩევს გოგირდის მაღალი შემცველობაც, რაც გვეხმარება ნიადაგის pH-ის შემცირებაში მცენარის ფესვებთან. ასევე ხელს უწყობს სხვა საკვები ელემენტების შეთვისების უნარსაც. თუ მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ ბარაქას YouTube არხი და დაელოდეთ სიახლეებს.